Kobuletis municipalitetshi თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი 150 ბავშვზე გათვლილი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ გახსნა. არჩილ ხაბაძემ Kobuletis გამგებელთან გიორგი რომანაძესთან ერთად რეაბილიტირებული შენობა დაათვალიერა და აღსაზრდელების კონცერტს დაესწრო. Ორსართულიან შენობაში 5 ჯგუფი განთავსდება. Საბავშვო ბაღის შესაბამისი ინვენტარით უკვე აღჭურვილია. Ობიექტი ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის. Საბავშვო ბაღის მშენებლობა 2013 წელს დაიწყო და მასზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან 765.000 ლარი დაიხარჯა. În septembrie, ჩვენ აჭარაშიც შევნიშნეთ, რომ მომართვიანობა იყო მაღალი და გეგმა, ასე ვთქვათ, დავსახეთ ბაღების უფრო ასე ვთქვათ, მშენებლობის, მატების და ისე რომ დატვირთვის მიხედვით ჩვენ ყოველობანში და აჭარის თელს აჭარაში კონდეს სოფლებში თუ თემებში ბაღები. Ახლა დღეს როგორც ვთქვი კობულეთში წელს 6 ბაღის რეკონსტრუქცია და მშენებლობა მოხდა. Ჩვენ საბავშვო ბაღი არის 150 ბავშვზე გათვლილი. Საუკეთესო პირობებში ვართ დღესდღეობით. Მინდა აღნიშნო ისიც რომ ჩვენ მუშაობდით ძველ საბავშვო ბაღში რომელიც მე პირადად ვიზრდებოდი იმ საბავშვო ბაღში და დღეს ბედნიერი ვარ იმით რომ ძველ ფესვეზე ახალი სიცოცხლე აღმოცენდა.